კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კომერსანტის დილა აგრძელებს თქვენთვის მუშაობას და ახლა სამშაბათის ტრადიციული რუბრიკის დროს დადგა კონკურენცია და მომხმარებლის უფლებების დაცვა. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, ზოგადად კონკურენციაზე, მის სამართალზე, მის ასე ვთქვათ, დადებით მხარეებზე და გარდა ამისა უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო პრეცედენტზე, როდესაც ერთგვარი კერძო საჯარო თანამშრომლობა ერთის მხრივ ბიზნესსა და მეორეს მხრივ სახელმწიფო უწყებებს შორის და ეს მეორეს მხრივ სწორედ მიზანმიმართულია იმისკენ, რომ კონკურენციის ხარისხი ბაზარზე, ამა თუ იმ სექტორში იყოს მაქსიმალურად მაღალ დონეზე, იმდენად რამდენადაც როგორც ყველას უნდა თელია, კონკურენცია არის ზოგადად ჩვენი კეთილდღეობისთვის, მომხმარებლების კეთილდღეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონცეფცია და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. ირაკლი შაკიაშვილი შემოგვიერთდება კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის იურიდიული დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. ირაკლი, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მოდი სანამ ამ თანამშრომლობის ნაწილზე გადავიდოდეთ, ზოგადად დავიწყოთ საუბარი და აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა არის კონკურენციის სამართალი და შემდგომში რატომ აუკეთესი თავად კონკურენცია ბაზრისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ მადლობა, რომ ამ პლატფორმის საშუალებით მე და ჩემს ძალიან ბევრ კოლეგას საშუალება გვეძლევა, რომ ყოველკვირეულად ვისაუბროთ კონკურენციის პოლიტიკაზე, მომხმარებლის უფლებების დაცვაზე და ზოგადად თუნდაც ანტიდემპინგურ პოლიტიკაზე და მის სარგებელზე ყველასთვის ჩვენთვის. რაც შეეხება უშუალოდ კონკურენციის პოლიტიკას და მის, ასე ვთქვათ, სარგებელს და როლს, ზოგადად მე ესე ვიტყვი, რომ კონკურენციის სამართალი უზრუნველყოფს ბაზარზე სამართლიანი წესების ჩამოყალიბებას. წარმოვიდგინოთ სიტუაცია, მაგალითად დღეს ყველა ჩვენგანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა ეგრეთ წოდებული ხელოვნური ინტელექტი. მაგალითად არსებობს სხვადასხვა პლატფორმები, როგორიც არის ChatGPT, Gemini, DeepSeek და ასე შემდეგ, აღარ ჩამოვთვლი და ყოველდღიურად, აი კონკურენციის ჯანსაღი კონკურენციის შედეგად ყოველდღიურად, თითქმის ყოველდღიურად ეს კომპანიები ჩვენ გვთავაზობენ ახალ რაღაცა პლატფორმას, ახალ შესაძლებლობას, გაუმჯობესებულ მოდელს და ასე შემდეგ. ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ არ არსებობდეს ბაზარზე ჯანსაღი კონკურენცია და მაგალითად Google და ChatGPT შეთანხმდნენ რაღაც კონკრეტულ, შევიდნენ ეგრეთ წოდებულ კარტელურ გარიგებაში და დააწესონ ერთიანი ფასი თავიანთ მომსახურებაზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენ მოგვანიჭებს, მოგვაყენებს უფრო სწორედ და ძალიან დიდ ზარალს როგორც საბოლოო მომხმარებელს. შესაბამისად, კონკურენციის სამართლისა და კონკურენციის პოლიტიკის მთავარი და საბოლოო მიზანი არის ისევ და ისევ მომხმარებლის კეთილდღეობის უზრუნველყოფა. კი ბატონო, თან მეორე მხრივ ავიღოთ იგივე კონკურენციაზე, როდესაც საუბრობთ, კონკურენცია სწორედ იმას ნიშნავს, რომ ბაზარზე ჩდება ბევრი მომწოდებელი, რაც გარკვეული საქონლისათა მომსახურების და რაღაც მომხმარებლის რაოდენობა, ხო, აქეთ მომწოდებლების რაოდენობა, მომხმარებლის და აქ მომხმარებლის რაოდენობა იმდენად რაღაც განსაზღვრული არის, შემდგომში თითოეული მომწოდებელი მაქსიმალურ სდებს იმაში, რომ აი თქვენ აღნიშნეთ ზუსტად რომ იგივე სხვადასხვა სერვისები, იგივე ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით, მისაღები ფასებიც, ხო, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგიერთი, ნუ ეხლა გვინდა არ გვინდა, შეგვიძლია უფასო ვერსიაც კი გამოვიყენოთ, რაღაც მცირეოდენი დავალებების შესრულებისას კი თუნდაც AI-ს და ზუსტად კონკურენციის ხიბლი ეგ არის, რომ თითოეული ბაზარზე მოთამაშე ბიზნეს ობიექტი მაქსიმალურად ცდილობს მომხმარებელს თავი მოაწონოს, რომ და თავისი ასე ვთქვათ პროდუქცია თუ მომსახურება შეიძინოს. აი, როდესაც ვსაუბრობთ კონკურენციაზე, მე შესავალში მონოლოგში ვახსენე ერთგვარი თანამშრომლობაც, როდესაც ბიზნეს სექტორის მხრიდან ხდება იგივე სახელმწიფო უწყებაში, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის პროგრამა. ევროპაშიც დიდი ხანია პრინციპში ეს აპრობირებულია. ეს თანამშრომლობის პროგრამა რო გავშალოთ უფრო დეტალურად მარტივი ენით, რას გულისხმობს და ზოგადად რატომ ხდება ხოლმე ეს? ზოგადად შორიდან დავიწყებ, კონტექსტის უფრო ფართოდ გასაგებად. კარტელური შეთანხმება ზოგადად ჩვენი კანონმდებლობით, არა მარტო ჩვენი კანონმდებლობით, მათ შორის ევროკავშირის კანონმდებლობით არის დასჯადი, რაც ითვალისწინებს საკმაოდ მკაცრ ფინანსურ სანქციას. ეს პირველ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს კომპანიის წლიური ერთობლივი შემოსავლის 5%, ხოლო განმეორებით ან აღმოუფხრელობის შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს 10%, რაც დამეთანხმებით საკმაოდ მძიმე სანქციას წარმოადგენს. და აი თანამშრომლობის პროგრამა არის ერთადერთი კანონიერი გზა, რომლის მეშვეობითაც კომპანია, რომელიც პირდაპირ ან ირიბად შეიძლება იყოს ჩართული ამ ეგრეთ წოდებულ კარტელურ შეთანხმებაში, მას ან იგი სრულიად განთავისუფლდეს ჯარიმისგან, ან მნიშვნელოვნად შეუმცირდეს მისთვის, ასე ვთქვათ, წაყენებული ზიანი. ეს გულისხმობს იმას, რომ კომპანია მომართავს სააგენტოს, აღიარებს ასეთი ტიპის შეთანხმებაში მონაწილეობას, მიაწოდებს სააგენტოს გარკვეული ტიპის ინფორმაციას, საკმარის და ასე ვთქვათ, მტკიცებულებებით გაჯერებულ ინფორმაციას და რის შედეგადაც ან იგი სრულიად გათავისუფლდება სანქციისგან, ან შეუმცირდება მნიშვნელოვანი ოდენობით და რაც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, დადებით გავლენას ახდენს ზოგადად კონკურენციის პროცესის აღსრულებაზე, რაც საბოლოო ჯამში, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, ისევ და ისევ, ანუ კონკურენციის პოლიტიკის ეფექტიანი და ეფექტური აღსრულება მოქმედებს ჩვენ როგორც საბოლოო მომხმარებელზე დადებით. აი სწორედ ეს კითხვა მქონდა და საბოლოო ჯამში ბაზარზე რა დადების ზეგავლენა აქვს, ზუსტად ის არის, რომ ეს ეგრეთ წოდებული კარტელური გარიგებები, რაღაც ფასების კანონურად დადგენა და ასე შემდეგ, რაც კონკურენციის ზოგადად სამართალს ეწინააღმდეგება, ამ ყველაფრის ეგრევე პრევენციასაც ვახდენთ, როდესაც თანამშრომლობა ხდება და ვირიდებს. დავამატებ ერთ რაღაცას პრევენციულ ეფექტთან დაკავშირებით. ანუ თუ როდესაც ბიზნესმა და პასუხისმგებლებმა ბიზნესმა იცის, რომ არსებობს ასეთი ტიპის მექანიზმი, მისთვის უკვე გარკვეულ რისკთან და არის დაკავშირებული, რომ გარკვეული ტიპის კანონსაწინააღმდეგო გარიგებაში ჩაერთოს, რადგან იგი აცნობიერებს, რომ შეიძლება რომელიმე კომპანია მიმართოს კონკურენციის სააგენტოს და შესაბამისად უკვე პასუხისმგებლიანი ბიზნესი აღარ ფიქრობს, რომ გაწიოს ასეთი ტიპის რისკი. მაგრამ მეორე მხრივ თუ არც მიმართავს და შემდგომში შეიძლება ეხლა მაგალითად კონკურენციის სააგენტო მონიტორინგს მუდმივად ატარებს. ხა ყველა ბაზრის შეიძლება არა, მაგრამ სადაც კი შეიმჩნევა იგივე საწოვის ბაზარი იყო, სხვა სექტორში იყო ფარმაცია და ასე შემდეგ, ბუნებრივია რომ მაინც ხდება და გარკვეული ერთგვარი შეთანხმებების მაგალითიც მე მგონი ვნახეთ რამდენიმე წლის წინ, როდესაც კონკურენციის სააგენტომ სოლიდურად დააჯარიმა იგივე ძალიან კარგი მაგალითია ნავთობკომპანიების საქმე, ანუ ჩვენ მუდმივად განგრძობით რეჟიმში ვაწარმოებთ ასეთი ტიპის ბაზრებზე მონიტორინგს და როდესაც მონიტორინგის შედეგებში ვნახავთ, რომ რაღაცა საკითხი ისე არ არის, როგორც შეიძლება ჯანსაღი კონკურენციის პირობებში ყოფილიყო, რა თქმა უნდა, უკვე ოფიციალურად ვიწყებთ მოკვლევას და უკვე პროცედურას მივყვებით და შემდეგ თუ აღმოჩნდება, რომ სახეზე იყო კარტელური გარიგება, რა თქმა უნდა, რეაგირებასაც შესაბამის რეაგირებას. კი ბატონო ირაკლი, რო დაუბრუნდეთ უშუალოდ ამ თანამშრომლობის თემას, საქართველოზეც რო გადმოვიდეთ და საქართველოში როგორ არსებობს ეს თანამშრომლობის ფორმა, იდენტურია თუ არა ევროკავშირის რაიმე განსხვავებები თუ აი ამაზეც რო ვისაუბროთ, კონცეფცია როგორია რეალურად თანამშრომლობის ფორმის საქართველოში? მარტივი პარალელი რომ გავავლოთ, აი ზოგადად გეტყვით, რომ ევროკავშირში სადღაც 2000-იანი წლებიდან გამოიყენება და ჩვენთაც აი მას შემდეგ რაც აი 2014 წლიდან დაარსდა სააგენტო, მივიღეთ კონკურენციის შესახებ კანონმდებლობა, მუდმივად ჩვენმა კონკურენციის კანონმდებლობამ განიცადა რამდენიმე ძირითადი გაუმჯობესება და მათ შორის ეს ეხება როგორც რა თქმა უნდა არსებით და პროცედურულ ნორმებს, მათ შორის ეს ეხება ისეთ ინსტრუმენტებს, როგორიც არის თანამშრომლობის პროგრამა. ანუ ჩვენთან დღეს არსებული მოდელი შემიძლია ვთქვა დარწმუნებით, რომ არის იდენტური საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკისა, მათ შორის როგორიც ეს არის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. რაც ანუ ზოგადად კონცეფციას რაც შეეხება თანამშრომლობის პროგრამის, მთავარი აქ არის რამდენიმე ძირითადი საკითხი. პირველი, როგორც მე ვახსენე, რომ მან უნდა ისურვოს პროგრამაში მონაწილეობა და მეორე, მან სააგენტოს უნდა მიაწოდოს მტკიცებულებებით გაჯერებული ახალი ინფორმაცია, რომელიც სააგენტოს სხვა წყაროდან არ აქვს. კი ბატონო, აი პროტოკოლსაც აუცილებლად დეტალურად შევეხებით, მანამდე ასევე ერთი ჩაკითხვაც მინდა ზოგადად ეფექტთან დაკავშირებით და რას გულისხმობ, რომ რამდენად ესეთი თანამშრომლობა, რაც კონკურენციის სააგენტოსაც ჩვენთან აქვს, მათ შორის ევროპაში აპრობირებულია, შედეგის მომტანია იმ თვალსაზრისით, რომ თუნდაც აქტიურდება თუ არა კერძო სექტორი ამ თანამშრომლობის კუთხით, აი საერთაშორისო გამოცდილება როგორია ამ კუთხით, რამდენად აქტიურად თანამშრომლობს თუნდაც კერძო ბიზნესი სააგენტოებთან, ჩვენთან თუ ყოფილა მსგავსი პრეცედენტი მაგალითად? ევროკავშირში მას შემდეგ რაც როგორც გითხარით 2000-იანი წლებიდან ასე ვთქვათ შეიქმნა ესეთი ტიპის მექანიზმი, როდესაც საქმე ეხება კარტელურ გარიგებებს და მათ გამოძიებას, ევროკომისია არის ამის აღმასრულებელი უწყება 94%-ში, ასეთი ტიპის კარტელური გარიგებების 94%-ში დაფიქსირდა მინიმუმ ერთი ასეთი ტიპის განაცხადი მაინც. და ამის შედეგად, თუ ესე სტატისტიკას ესე უხეშად თვალს გადავავლებთ, დაახლოებით დაფიქსირებული განაცხადების 60-70%-ში მოხდა სანქციის ან შემსუბუქების, ან მისგან განთავისუფლების გამოყენება. ვინც შეავსო ეს განაცხადი? კი, რა თქმა უნდა, ვინც შეავსო ეს განაცხადი და ვინც კომისიას მიაწოდა სწორი ინფორმაცია. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენთან იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად კონკურენციის პოლიტიკა, მომხმარებელთა უფლებების დაცვის პოლიტიკა მაინც შედარებით ახალგაზრდა სამართლებრივ ინსტიტუციას წარმოადგენს, ჯერ კიდევ ჩვენ სულ რაღაც 10-11 წელია რაც ჩვენთან არსებობს კონკურენციის პოლიტიკა. ცოტა რთულია საწყის ეტაპზე, რომ ბიზნესი დაინტერესდეს ასეთი ტიპის მექანიზმების გამოყენებით, თუმცა ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ სხვადასხვა ადვოკატირების საშუალებებით ბიზნესს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, რაც ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ მოქმედებს ასევე პრევენციულ ეფექტზეც ახდენს გავლენას, როდესაც ბიზნესმა იცის, რომ არსებობს ასეთი ტიპის მექანიზმი, შეიძლება არ მოგმართოს, მაგრამ გარკვეულწილად რაღაც როლს თამაშობს, ინფორმირებულია და პრევენციის კუთხითაც. კი, ამ რუბრიკაშიც მათ შორის ერთ-ერთი გზა სწორედ ინფორმაციის მიტანის არის ამ თემაზე აქ საუბარი. მათ შორის პროტოკოლზე მინდა კითხოთ, აი თქვენ ერთ ნაწილს შეეხეთ ვალდებულებასთან დაკავშირებით, როდესაც კომპანია განცხადებას აკეთებს თქვენთან დაკავშირებით და თქვენ გიკავშირდებათ განცხადებით თანამშრომლობის კუთხით, მას გარკვეული ვალდებულებებიც გააჩნია და თქვენ ახსენეთ ვალდებულება, რომ მტკიცებულებები, შესაბამისი მტკიცებულებებიც მოგაწოდოთ. აი, უფრო გავშალოთ რეალურად ამ პროცესში, ამ თანამშრომლობის პროცესში თავად იმ განცხადებელ კომპანიას რა ვალდებულებები აქვს, რომ მიყვეთ პროტოკოლს? კი ბატონო, თავიდან დავიწყებ. პირველ რიგში მან უნდა შეავსოს განაცხადი, რომელიც არის დამტკიცებული კანონით და კანონქვემდებარე აქტით და ამ განაცხადის მოძიება და მისი შევსება შესაძლებელია სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე gcca.go.g. ამის შემდეგ, აი ამ განაცხადში მიეთითება ის კონკრეტული ინფორმაცია, იმ პირების შესახებ ინფორმაცია, რომელიც იღებენ მონაწილეობას ასეთი ტიპის შეთანხმებაში და სხვა ყველა ის რელევანტური მტკიცებულება თუ ინფორმაცია, რაც სააგენტოსთვის არ უნდა იყოს ცნობილი და რაც სააგენტოს უნდა დაეხმაროს კარტელური ტიპის გარიგების გამოვლენისა და აღკვეთასთან დაკავშირებით. რა კიდე არსებობს რამდენიმე მნიშვნელოვანი წინაპირობა, განაცხადის დაფიქსირების შემდეგ მან უნდა გააგრძელოს სააგენტოსთან თანამშრომლობა, მან არ უნდა გაასაჯაროოს, რომ იგი მონაწილეობს ასეთი ტიპის პროგრამაში და რაც მთავარია, ერთადერთი გამონაკლისი არსებობს, ისეთი პირი ვერ ისარგებლებს თანამშრომლობის პროგრამის სიკეთეებით, ესე რომ ვთქვათ, რომელმაც სხვა პირი აიძულა, რომ მიეღო კარტელურ გარიგებაში მონაწილეობა. კანონი აკეთებს მხოლოდ ერთადერთ გამონაკლისს. სავარაუდოდ თვითონ ისიც არ შემოიტანს განცხადებას, ხო, ეს დაშვებაც გასაგებია. სხვა დანარჩენ შემთხვევაში მთავარია ინფორმაციის მოწოდება, მთავარია სააგენტოსთან უწყვეტი თანამშრომლობის გაძლიერება და მთავარია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ნების დაფიქსირება წერილობით. კი ბატონო, და კონფიდენციალურობის ნაწილზე ბოლოს მინდა ასევე ვკითხოთ, თავად თუ სააგენტო თუ უზრუნველყოფს, რომ მაქსიმალურად კონფიდენციალური იყოს, თუნდაც განცხადებელი იურიდიული პირის მონაცემები, ინფორმაცია ვინ იყო ეს და ასე შემდეგ. ზოგადად კონკურენციის აღსრულების პროცესში სააგენტოს აქვს შეხება სხვადასხვა ტიპის კომერციულად სენსიტიურ ინფორმაციასთან, მათ შორის თუნდაც იქნება ეს პერსონალური მონაცემები, საგადასახადო საიდუმლოება და ასე შემდეგ და ზოგადად ჩვენ კანონი გვავალდებულებს ასეთი ტიპის ინფორმაციას მოვეპყროთ მაქსიმალურად ფრთხილად და უზრუნველყოთ იგი გასაჯაროებისგან. რაც შეეხება უშუალოდ თანამშრომლობის პროგრამას, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის პროგრამაში მონაწილე პირის შესახებ ინფორმაცია მოკვლევის დასრულებამდე არის რა თქმა უნდა არ საჯაროვდება და ასევე ნებისმიერი ის ინფორმაცია, რომელიც მან სააგენტოს მიაწოდა, თუ რა თქმა უნდა იგი არის კომერციულად სენსიტიური ინფორმაციის მქონე, რა თქმა უნდა დაცულია მისი საჯაროება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ისე დეტალურად აღწერეთ ეს თანამშრომლობის ნაწილიც და დარწმუნებული ვარ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებიც დამატებით ინფორმაციას ამ თემასთან დაკავშირებით მიიღებენ. თქვენ სწორად აღნიშნეთ აბსოლუტურად, იმდენად რამდენადაც ახალია ეს მიმართულებები ჩვენთვის ზოგადად საქართველოსთვის, იგივე მომხმარებლის უფლებების დაცვაც რომ ავიღოთ ზოგადად აი ეს კონცეფციაც რამდენიმე წელია, რაც ესე აქტიურად ფიგურირებს და ბუნებრივია რომ მაქსიმალურად ყოველ კვირეულად მაინც დამატებით ბევრი ინფორმაციის მიწოდება ამ თემებზე და ცნობიერების ამაღლებაც ერთ-ერთი ძალიან ეფექტური და კარგი საშუალებაა მათ შორის აი აქედანაც სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ. ირაკლი შაკიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის იურიდიული დეპარტამენტის უფროსის მოადგილე და მოკლედ ამ რუბრიკას შემდეგ სამშაბათამდე ვემშვიდობებით.